фулл-парти, дорогой бокса Gino Paradise. Мне очень нравится обстановка, очень здесь много людей, молодежи, все весело, очень хорошо нравится. Я люблю Gino Paradise. ძალიან სასიამოვნო საღამო არის. ძალიან კაი გარემო არის და ამიტომ ჩვენ აგვარ დაგრებინა. ამიტომ ჩვენ გვიყვარს Gino Paradise. ნამდვილად. მოკლედ დღევანდელი საღამო. მომწონს ძალიან ძალიან სასიამოვნო არის. მე რა თქმა უნდა საქართველოსი და მიხარია ეგეთ რაღაცები როგორ არის. მე მიყვარს Gino. როგორ მოკლედ დღევანდელი საღამო. ჯერჯერობით ეხლა შემოვედი, მაგრამ ძალიან მაგარი ატმოსფეროა, ესეთი როგორც წესი არ არის ხოლმე რა, საქართველოსი იშვიათია რა, ძალიან მომწონს უკვე. და მე ძალიან მიყვარს Gino Paradise. გოგოებო, როგორ მოგწონს დღევანდელი საღამო? ძალიან კარგი საღამოა და ძალიან ვერთობი, მომწონს ძალიან. ჩვენ გვიყვარს Gino Paradise. ერთად. ერთად. ჩვენ გვიყვარს Gino Paradise. მე მიყვარს Gino Paradise. ჩვენიერი აქ მაყოფილი ვარ ძალიან და მოხარული ვიქნები ესეთ საღამოები ხშირად თუ გამართება ხოლმე თბილისში და საერთოდ ზამთრის სეზონზე თუ გაცოცხლდება თბილისი. We love Gino Paradise. We love Gino Paradise. Maybe will be very nice. Thank you very much for everything. აქ Gino Paradise-ის მე მიყვარს Gino, იმედი მაქვს აქ შევხვდებით.